მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მივესალმებით ჩვენს ძვირფას აუდიტორიას. დაგიბრუნდით მორიგი განახლების ვიდეოთი, რომელიც შეეხება სახლის განახლებებს. მოკლედ, აქამდე თუ შეგეძლოთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ ერთი სახლი გქონოდათ, ეხლა შეგიძლიათ გქონდეთ სამი სახლი, გავზარდეთ სახლების ლიმიტი, ამით მოიხოდება უნების მოწესრიგება და ასე შემდეგ რა. და უფრო პრაქტიკული არის თქვენთვისაც, შეძლებთ უფრო მეტი სახლის ყიდვა, გაყიდვას, გადაყიდვას და ასე შემდეგ. მოკლედ, მალე ვუპასუხებ შემდეგ კითხვებს, რადგანაც დაისმენა ძალიან ბევრი შეკითხვა, ვიდეოს რო უყურებთ, იმხვდებით რა როგორ და რანაირად. Cars კომანდი, ასევე fix car კომანდი, ასევე FPanel კომანდი გაუქმდება, აღარ იქნება. ყველაფრის მართვა შეგეძლებათ დახრილი ხაზი house კომანდით. შემდგომ, როდესაც დაწერთ house კომანდს, რამდენი სახლიც გექნებათ, ლოგიკურად იმდენი სახლი ამოვარდება აქ. მიუთითებთ თქვენ, მაგალითად პირობითად მიუთითებ ეხლა 286. შემდგომ ტრანსპორტი, აქ დავაჭერთ ტრანსპორტს, ავირჩევთ რომელიმე კონკრეტულ მანქანას პირობითად და დასპაუნდება აქ. ჩვეულებრივად გაჩნდა აქ. მაგალითად ეს არის, ანუ ამას გარაჟი არ აქვს, ამ სახლს გარაჟი არ აქვს და მაქედან გამომდინარე გაჩნდა აქ. პირობითად ავირჩიოთ 285 სახლი, ავირჩიოთ Lamborghini Aventador-ი, თუ Lamborghini. აქ ხო არ გაჩნდა, ანუ ლოგიკურად ეს მანქანაც აქაა, ჩვენი სახლის ერთი მანქანაც აქაა. ამ სახლის გარაჟში ჩავალთ და აქ არის ჩვენი Lamborghini. ჩვეულებრივად, უპრობლემოდ შეძლებთ სამივე სახლის მართვას მხოლოდ და მხოლოდ ერთი კომანდით. აჰა, ესეა. ლამაზად და მარტივად მივუყენოთ ჩვენი Lamborghini ჩვენ BMW-ს. დალშე, ფ პანელიც ლოგიკურად გადმოვიდა აქ, აქედან მართავთ თქვენ სახლს. გავიდან ბოლომდე. აირჩევთ სახლს და კარების გაღება, დაკეტვა, გაყიდვა, პირობითად აგერ გავყიდი ამას. ნუ სახლთან ახლოს უნდა ვიყო. სახლის გარემონტებაც არის აქვე. აირჩევთ, გაარემონტებთ მერე თქვენ თვითონ. შემდგომ ყიდვა-გაყიდვა სლოტების მიხედვით. ნუ სახლთან უნდა იყოთ ახლოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე მგონი კაი განახლებაა. მოგეწონებათ, ვიცი უეჭველი ეს განახლება, სატესტო სერვერზე ვარ ეხა. ამ სახლის პატრონებს არ გეგონათ რომ სახლები გაგეყიდათ, სატესტოდ უბრალოდ სატესტო სერვერზე ვარ შემოსული და თქვენი სახლი ისევ იქნება აქ. აქ იდეაში მაგარი მოხდილი უბანი გვაქვს ჩვენ ბიჭებს. ვისაც გაგისწორდებათ, შემოდით, გაერთეთ ჩვენთან ერთად. ხვალიდან უკვე გამოვა ეს განახლება. უკვე 12 რიცხვში იქნება ეს განახლება, როცა ნახავთ ამ ვიდეოს, მეორე დღის მერე უკვე შეგეძლებათ შემოხვიდეთ, იყიდოთ სახლები და გაერთეთ ჩვენთან ერთად. ამ ფონზე კი დაგემშვიდობებით, დაალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი TikTok-ის და YouTube-ის არხები. აბა.